მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთის სოფლებში წყლისა და გზის შემდეგ რიგით პირველი პრობლემა სკვერებისა და ეგრეთ წოდებული ბირჟების მოწყობა. დღეს ჩვენ სოფლის პროგრამის ფარგლებში შერჩეული პრიორიტეტების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ევროპული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე. მოგესალმებით, ბატონო გელა. ჩვენ გვინდოდა, რომ დღეს გადაცემაში ყოფილიყვნენ დეპუტატები, ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ სოფელში, მათაც ესაუბრათ იმ შერჩეული პრიორიტეტების შესახებ, რომლებიც მათ სოფელში შეირჩა, თუმცა მოუცრელობის გამო მათ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე უარი თქვეს. ბატონო გელა, სულ ჯამში შერჩეული მთელი რეგიონის მასშტაბით არის 252 პროექტი და ამ 252 პროექტიდან ჩვენს მუნიციპალიტეტში, 6-ვე მუნიციპალიტეტიდან 5-ში რიგით პირველი არის წყალი, ადიგენშია მხოლოდ რიგით პირველი გზა. შემდგომ უკვე წყლის, გზის, გარეგანათებისა და სასაფლოების შემოღების შემდეგ მაგალითისთვის ასპინძაში მოდის რიგით პირველ პრობლემად სოფლებში თავშეყრის ადგილების მოწყობა, ბორჯომში მოდის სკვერების მოწყობა და აი მაგალითისთვის ადიგენშიც, სოფელ ვარხანშიც, სადაც ერთი გავლითაც კი თვალში საცემია ის პრობლემა, რაც სოფელში ეს არის წყალი, რომელიც გზაზე მოედინება, დაახლოებით ერთი წელია ეს მდგომარეობა იქ, აი ამ სოფელშიც კი შეირჩა სკვერის მოწყობა. ეს არის პროექტი, რომელსაც პროგრამა, რომელსაც ესე ვთქვათ ირჩევს ხალხი. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად ირჩევა ეს პრობლემები, რამდენად არის რეალურად ეს პრობლემები, თუ რასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით თამუნა, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს. Ну, პირველი მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროა ისო, თუნდაც ახალციხის მუნიციპალიტეტში ბოლო წლებში ასობით ათასი ლარი დაიხარჯა წყლის სისტემების რეაბილიტაციაზე სოფლებად და მაინც ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, მოცინავე რიგებშია. ანუ პრობლემურ რიგებში მოსახლეობა კვლავ პრობლემათ აყენებს და კვლავ ასე ვთქვათ, ირჩევს პრიორიტეტად სასმელი წყლის რეაბილიტაციას. აქვე მინდა დავამატო ისიც, რომ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხები, ნუ არც ადრე იყო, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობის და არც ახლა რამდენადაც ვიცი, თუ არ ეყო და ხარისხიანად არ შესრულდა, ვიგეც არ ვიცი ახლა ის ასობით ათასი ლარი, მაშინ სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხა საერთოდ არ ეყოფა და ანუ ისე მოსახლეობა ისე, ასე ვთქვათ, არაუარგის სასმელ წყალს მიიღებს სახლებში, ოჯახებში. Ну, გარდა ამისა, პრობლემა ისიც, რომ სოფელ აწყურში წლების განმავლობაში კეთდება, აქ არაერთი პროექტი განხორციელდა სასმელი წყლისთვის, თუმცა დღემდე პრობლემაა სოფლებში და დღემდე პრობლემაა და გეთანხმებით, განსაკუთრებით ამ სოფლებში, რაც ჩამოთვალეთ, ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა და მაინც არც ზოგადად. აი ბატონო, რა შეიძლება მაგალითად ასპინძაში, აი წავიკითხე, მაგალითად ჭობარეთში, აწყვიტაში, ძველში, ფიაში, მირაშხანსა და ოთაში გაკეთდება თავშეყრის ადგილები. აი როგორ ფიქრობთ, გასაგებია, რომ უმრავლესობა ადამიანების და ჩვენი ადგილობრივების არის დაუსაქმებელი, ისინი ძირითადად შინამეურნეობებში არიან დასაქმებულები, ვერ ვიტყვით, რომ ამ ხალხს საქმე არ აქვს სოფელში, ხო? აი რას იტყვით ამასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობამ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ადრეც დიდი ხანი ხორციელდებოდა ეს პროექტი, შემდეგ შეწყდა გარკვეული პერიოდი სამწუხაროდ და ეხლა ისე დაიწყო, ნუ მივესალმები იმას, რომ გადადგა ხელისუფლების მისნაბიჯი, რომ კიდევ ვიმეორებ სოფლის დახმარების პროგრამას, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი გზა იმის, რომ მოსახლეობის ჩართულობა გაიზარდოს და მოსახლეობამ თვითონ ცალსახად პლუსია ამ პროგრამის. სამწუხაროდ ადრე ნუ მეც მქონდა იგივე პრობლემა, მაშინ როდესაც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი ვიყავი. მოსახლეობა არ ზრუნავს იმაზე, რომ თავისი ისე მიიღოს პრიორიტეტი, რაც თავის სოფლის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური წესისთვის გამოადგება. განსაკუთრებით ჩვენ მხარეში, აი თუნდაც ერთ მაგალითს მოვიყვან, ერთ-ერთ აი არც არაზრუნავს არ დასახელებულა პრიორიტეტად ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, თუნდაც ნებისმიერ სოფელში შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ისეთი ღირსშესანიშნაობა ყველგან არის, გინდა ახალციხეში, გინდა ადიგენში, გინდა ასპინძაში, რომ იქ ტურისტის ინტერესი გამოიწვიოს და თუნდაც აი ეს ტურისტები რო შეჩერდნენ და უშვათ, თუნდაც იგივე შესაძლოა ეს იყოს საპირფარეშოების მოწყობაც, დიახ, რაც არ ზრუნავს, სულ რამდენიმეა ესეთი პროექტი, ნამდვილად არ არის უმრავლესობაში რეგიონის მასშტაბით. მე არ მქონია პრაქტიკაში, რომ არასდროს მოსახლეობას მსგავსი რამ არ მოუთხოვე.
დიახ, თუმცა და გვაირჩევს ისეთ, ანუ ასე ვთქვა, თავისი დროის კომფორტულად გაყვანის, ასე ვთქვა, პრობლემას აყენებს პრიორიტეტად. დიახ, აი რატომ არ შეიძლება, რომ იგივე თუნდაც სპორტული მოედანი მოეწყოს ბავშვებთან, ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, საბავშვო ატრაქციონი, თუნდაც ახალგაზრდული სავარჯიშო, დიახ, ან დაუშვათ ოთახისადაც ინტერნეტი იქნება და კომპიუტერული აღჭურვილობა ხელმისაწვდომი ყველა ახალგაზრდისთვის სამწუხაროდ. იგივე ამბულატორიებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მასალა მოგვიმზადებია ბოლო წლების განმავლობაში და გასულ კვირასაც ჰქონდა ჩვენ, მაგალითად ბორჯომში, სადაც სავალალო მდგომარეობა ამბულატორიებში, იგივე ბაკურიანში, რომელიც არის ტურისტული ცენტრი ერთგვარი რეგიონის, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია იქ ლაბორატორია, თუმცა რატომღაც არავინ არ გაამახვილა ყურადღება ასეთი მხოლოდ მთელი რეგიონის მასშტაბით ერთი პროექტია. შერჩეული ამბულატორიის ბოდიშთვის სამი პროექტია, შერჩეული ამბულატორიის რეაბილიტაციისთვის. რატომღაც ასეთი პრობლემები არ ხვდება, თუმცა სოფელში რომ მიხვიდე გლეხთან და როდესაც ელაპარაკებ იმას, ის ამბობს, რომ აი არ მაქვს ამბულატორია, არ არის ეს ის, მაგრამ აი რა, რასთან გვაქვს საქმე, როგორ ფიქრობთ თქვენ, როცა უკვე რაღაცა თანხაზე მიდგება საქმე, რომ ვფიქრობ, ну, ცოტა უპასუხისგებლო დამოკიდებულებაა სამწუხაროდ მოსახლეობის მხრიდანაც თავის თევისადმი, თავის სოფლის განვითარებისადმი. Дерцаც ახალ მეტი იყო ჩართული. ისე რომ სხვა უნდა იზრუნოს რაღაცაზე და არა ჩვენ. სამწუხაროდ რეალობა დღეს ასეთია, მაგრამ ის რომ მოსახლეობის ჩართულობა გაიზრდება ამ პროექტით, ეს მისასამებელია, მაგრამ რამდენად რეალურად ტარდება ეს სოფლის კრებები და რამდენად მოსახლეობის მიერ გადაწყვეტილი პროექტებია პრიორიტეტად, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი, ეს კიდე სხვა საკითხი. რას გულისხმობთ თქვენ, ანუ შესაძლოა ერეო და თვითმმართველობა, ანუ გულისხმობთ და გეტყვით იმას, რომ სამწუხაროდ, ну, ეხლა ბერსოფში მიხდება კიდე ყოფნა მოსახლეობასთან გასაუბრება, რაღაც აი იშვიათად რომ შეხვდეს ადამიანი, რომელიც საქმის ყურშია იმაზე, რომ აი სოფლის კრება ჩატარდა და დიახ, თუმცა ფოტოებზე რაც ქვეყნდებოდა მერიების ოფიციალურ Facebook-ის გვერდებზე, საკმაოდ ბევრი იყო ადამიანი, ანუ ბევრი ადამიანი ჩანდა, მოკლედ აქტიურობა აშკარად ჩანდა, ეს რაც ფოტოებში იყო. Ну, 25-30 ადამიანი ეს არნიშნავს იმას, რომ სოფლის თვითონ. დიახ, მაგრამ ეს ხომ კანონით ჰქონდათ განსაზღვრული, რომ დაუშვათ მოსახლეობის რამდენი პროცენტი უნდა გამოსულიყო და შესაბამისად თუ ის რაოდენობა არ ეყოლებოდათ მოქალაქეების, ვერ შეადგენდნენ ოქმს აქეთან გამომდინარე, ზედმეტნაკლებად ეს მაინც დაცული. ძალიან კარგი გამოცდილება აქვს არჩევნებიდანაც გამომდინარე, ვიტყვი, შექმნა სოქმი და მოსახლეობას ხელი მოაწერინოს იმაზე, რომ შეიძლება მოსახსარი. რა შეიძლება აწყობდეს თუნდაც არასწორად შერჩეული, ესე ვთქვათ, პრიორიტეტი, რომელიმე თვითმართველობის წარმომადგენელ სოფელში, აი რა შეიძლება იყოს მოტივი მისი, რომ რაღაცა ისეთი პროექტი შეარჩიოს, რაც მაგალითად არ არის მოსახლეობისთვის პრიორიტეტი და რა სული სოფლის წმუნებული და ნუ მერის წმუნებული რომელიმე თემში და იგივე დეპუტატი პირნათელი იქნებიან თავიანთ ხელმძღვანელობასთან და აგრეთვე ხელმძღვანელობა ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს, რომ აი ჩვენ დროზე გავაკეთეთ ყველაფერი, აი სოფლის. ანუ უფრო მარტივ პროექტებს აა უფრო ანუ მარტივად, რომ კი, რა თქმა უნდა, მარტივად შესასრულებელ პროექტები, მარტივად შესასრულებელი ესეც ემატება და ნუ მოსახლეობის პასიურობაც ემატება ყველაფერს. დიახ, როცა ამ პროგრამაზე ვსაუბრობთ, აი მაშინაც ვიდრე შეწყდებოდა ეს პროგრამა 2017 წლამდეც და ახლაც, სულისმის შეკითხვა, რამდენად არის საკმარისი რეალურად თანხა იმისთვის, რომ სოფელში არსებული რეალური რიგით პირველი პრობლემისთვის, ესე ვთქვათ, გაიხარჯოს ფული. აი როგორ ფიქრობთ, მაშინაც ეს იყო პრობლემა და იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ნახევრად კეთდებოდა წყალი, ნახევრად კეთდებოდა გზა, ნახევრად მიდიოდა ასფალტი სოფლამდე. აი როგორ ფიქრობთ, აქედან გამომდინარე, რამდენად ეფექტურია ეს პროგრამა და აი რამდენად წვდება რიგით პირველ პრობლემებს მართლაც სოფლებში? Ну აი რეალურად, სწორედ შენიშნა, რეალურად მე ფიქრობ ამ პრობლემებს ძირფესვიანად ნამდვილად ვერ აღმოფრის სოფლის დახმარების პროგრამა, რეგულირსმობ წყლის სისტემის რეაბილიტაციას, სანიაღვრე სისტემების რეაბილიტაციას. შეიძლება ახლა იქ ცირე სამუშაო იყოს ჩასატარებელი მესმის დაუშვათ სადღაც დაზიანებული მილის გამოცვლა რაღაც, მაგრამ სათავე ნაგებობის რეაბილიტაცია, ის რომ წყალი გაიფილტროს, ის რომ სუფთა წყალი მივიდეს ყველა ოჯახამდე, ეს სოფლის დახმარების პროგრამა ამას ნამდვილად ვერ გაწვდება. კი ბატონო, მივესალმებით და ღმერთ მაგას რომ გაწვდეს და გაუნჯობესდეს ხარისხი, მაგრამ ცოტა ეჩვენებარი. დიახ, თუმცა მუნიციპალიტეტებსაც აქვთ საშუალება რომ 100% დაეხმარონ. კი,
Да, и сет скарколот зрдис бюджет небесмери конкретули проектис. Другорие, ткани молодини, рамденет икнебиан чартулеби адгилобривеби укое самшеобис ганхорцелебис процессши, ану мониторингс рамденет ацармоебен исини. Чем мы магалитат мовиყვან цинацлебис маши, როდესაც мы ვიყავი ხელმძღვანელი. Со десет му сакле обаше ја чеда приоритетепс машину е исмебо да чујнга ки тхарум темши хуара као тиме шенебели димецарме ја ирони бароне сад сам шенебело пирма апси софи сано мат генери да хше шем тхо обаше чиде боде на сети пиле бида мат ет би тамо да пара ке бизгзит мат е упорно бит хеше куле басом софис плиен ат ајго пас кус ге блоба а сети го мати мот хонат хеше ше сруле бина ки дете да мониторинги ти гане хортеле бина амаз гулис мот хон хел пасат сара уикеп та им хел пасис тан хара цари хаш та бис паси гацели ли мит ки дес хара гаца саса иго беври а сети шем тхо ва машин пат на гелано а се иго нен чартуле би ати лоби ва би ти мешамеди мети туара машин иго ис ром титон Индивидуал. Если купить добрый шестидюйт, хорошо. Ты машина, когда сопись дохмали без программы, ты конца хотели были проекты, когда их бы там было пара кипит. Хлайк, тендер зеро гави, да се хлайк, и се ти рагат, царин диди танха рагат, ара периар да изоги, вами то, и сон мусахле обезган, а он сулит, и на даде бара цари, ро, мигу его, твит марту лобас, чоб дару, мет би там тан, троу да трога хотели были, когда пери. Я хро троши, чатэ, троши царга цари лихо, кей, рад, кон, там, там, Пикроп, ајм згавши ми дгома, укете се икнеба. Тиаха, ајм родисац... Ај Борджом сконда, оријатас... Оријатас тормети целис, соплис дахмарибис програма, рогор гана хорцела. Абсолютурат муниципалитетис, која сопеши, која оджахши дарик да са информацијо буклете би. Програми ше сафе. Цинасар мом задебули, ки ик проблеме би. Да, мусахлеоба мам пурцелзеве, титон шемохазан ромели проблема ва иго мистуис приоритети, ყველა ოჯახმა სათითაოდ, შემდეგ შეიკრიბა ეს ასე ვთქვათ ეს ბუკლეტები. Დაჯამდა. დაჯამდა, გაკეთდა ანალიზი და იმის დამიხედვით განხორციელდა, შეიძლება ითქვას რომ შეიძლება ითქვას რომ აი ამ დროს უკვე აი 100%-იანი ჩართულობა იყო მოსახლეობის ამ შემთხვევაში. დიახ. ვაპირებდი მეც გადმოღებას, მაგრამ სამსახურთა ხარ დავსალდა. შეიცვალა ამეთოც და აი მსგავსი რამაც უფრო მისაღები მიმაჩნია მოსახლეობის ჩართულობის გაზრდას. ანუ უფრო მეტი ადამიანი მონაწილეობდა. რა თქმა უნდა, ყოველას აბსოლუტურად ყველა ოჯახის აზრი იყო ასახული აქ. დიახ. პრობლემების და პრიორიტეტების შეჯამების შეჯამებისას და შემუშავებისას. დიახ, ერთია კიდევ საკითხი, რამდენად მდგრადი იქნება შემდეგ ეს პროექტები. აი მაგალითისთვის ადიგენში რიგით პირველ პრობლემად დგას გზები და გზების მოხრეშვა. ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია იმაზე, რომ რეალურად დღე წელს მოხრეშილი გზა შესაძლოა აღარ იყოს მეორე წელს, იმ უბრალო მიზეზით, რომ წყალმა ჩამორეცხოს და ნიაღვარმა წაიღოს. აი მდგრადობის თვალსაზრისით რას ფიქრობთ ქვეყანასთან დაკავშირებით? არის ეს პრობლემები ყოველთვის იყო და კიდევ დიდხანს იქნება, მაგრამ არის ხანდახან გამოვალი მდგომარეობა იმის გამო, რომ ის გზა იმდენად, ასე რომ ვთქვათ, გამოუსადეგარია, იმდენად პრობლემურია მოსახლეობისთვის და ახლა ერთი ხელის მოსმით ყველა მესმის, ახლა რომ ყველა სოფელში ყველა შიდა გზა ვერ გაკეთდება, ეს გამორიცხული, ამას კატასტროფული ძალიან დიდი თანხები უნდა. ამიტომ იზოლებული ხდება თვითმართველობა, რომ ხშირ შემთხვევაში მოხრეშოს, რომ ცოტა გაუადვილოს გადაადგილება, ტროფიტი პრობლემა, გადაადგილება სახში მისვლა ადამიანს მანქანით რომ მივიდეს სახში, აი ხანდახან ისეთი მდგომარეობაშია გზები, რომ შეიძლება მანქანა სადღაც 500 მეტრში გადაჭიროს ადამიანმა და სახში ფეხით მივიდეს. დიახ, ხონდა ჩვენ თუ მე ხო სოფლის დასახელება არ მეშლება, ეს იყო ელიაწმინდა, სადაც არის ხოლმე, რომ დაახლოებით 5-იან 6 ოჯახი ითხოს გზის მიყვანას სახლამდე, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მიდიან თავიანთ. დიახ, სოფლის სხვა პრობლემაა. კი და ამ დროს მთელი დანარჩენი სოფლის პრობლემა არის რეალურად. ამ შემთხვევაში იძულებული ხდები, რომ მოუხრეშონ მესმის რო ეს წყალში გადაყრილი ფულია, მაგრამ დროებით დიახ, დროებით მაინც. ამიტომ უნდა დაიგეგმოს პრიორიტეტად მე მომდენო წლისთვის, რომ ეს გზა კაპიტალურად შეკეთდეს, თუ იმ წელს ვერ ახერხებს თვითმართველობა. დიახ, მაგრამ თქვენს პერიოდში, ანუ გულიცხობ 2012 წლამდე, მახსოვს, რომ მაგალითად სამ ეტაპად განხორციელდა ახალციხიდან სვირი ბოგის მიმართულებით გზის პროგრამა, ნაწილ-ნაწილ იგებოდა გზა. მახსოვს, რომ აი თავიდანვე იქნა გათვლილი ესე, რომ აი წელს რაღაცა ნაწილი დაიგებოდა ასფალტი ახალციხიდან სვირის მიმართულებით.
გზას გულისხმობ, მახსოვს არ იყო თქვენს დროს ეს ანუ შესაძლოა მე მეშლება, შესაძლოა დიახ, შესაძლოა მომდევნო მთავრობის პერიოდში იყო, ანუ აქ უკვე არჩიეს რომ იმ წელს მთლიანად გზის მოხრეშვას ერჩივნათ პერიოდულად დაგებულიყო ასფალტი, მაგრამ 2012 წელს ეს გზა რომელიც თქვენ ახსენეთ მთლიანად მოიხრეშა. დიახ, ანუ ამ შემთხვევაში უკვე შემდგომ შემდგომდენო წელს უკვე თვითმართველობა მომდენო წლიდან თუ ერთი წლის მერე აღარ მოხსოვს დაიწყო ნაწილ-ნაწილ კაპიტალური შეკეთება. აი ნაწილ-ნაწილ პროექტების აი მაგალითად გია ანდღულაძე რომელიც არის დემოკრატიული მეცხოვრეთა კავშირის დირექტორი მახსოვს რომ მისი ორგანიზაცია ახორციელებდა გარკვეულ მონიტორინგს გასულ წლებში და მაშინ მისი ესე ვთქვათ რჩევაც შეიძლება ითქვას იყო ის რომ დაუშვათ ერთი წლების განმავლობაში თანხა ერთი პროექტისთვის გაენაწილებინათ პირობითად ერთ წელს აშენებულიყო სათავე ნაგებობა მეორე წელს გაკეთებულიყო დაუშვათ ცენტრალური მილი ჩადებულიყო წყლის შემდგომ და გაკეთებულიყო დაქსელვა ამას რამდენად აქვს თქვენის აზრით ესე ვთქვათ მნიშვნელობა თუ ფიქრობთ რომ სჯობს ერთი იგივე გზა რაც სამ ეტაპად გახორციელდა ძალიან გაფუშტა ასე ვთქვათ იმ შემდეგის ანუ ვიდრე ახალი გაკეთეს ძველი გაკეთებული ფუჭდება ოდესაც ეს მაღალი თვითამწეობის მანქანები გადაადგილდებოდნენ ძალიან გააფუჭეს ასფალტის საფარი იგივე გზაზე რომ ეს თუ ხან ახსენეთ მაგრამ ნუ ამ დროს თვითმართველობა მოიქცა ასე რომ არც ერთ თემს გული არ დაწყვიტა და ყველგან დაიწყო რაღაც პროექტები და აი ხახსო დაინახა რომ აი ჩემთან ეს კეთდება, ჩემთან ეს კეთდება, ჩემთან ეს კეთდება, ამიტომ საფცხავთი შევარ ჩემებს უკავშირებ ყველაფერს გამომდინარე აქედან, თორე რა თქმა უნდა ჯობია რომ ყველა პროექტი ერთ ეტაპად განხორციელდეს. დიახ, თქვენ ახსენეთ პირდაპირი შესყიდვის წესით პროექტების ესე ვთქვათ მიყიდვა და განსაკუთრებით სასურველია თუ ეს იქნებიან ადგილობრივები და მიზანიც არის ხომ ადგილობრივების ჩართვა დასაქმებად თუნდაც დროებით ამ პროექტებში, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ რამდენად ზრდის ეს რეალურად კორუფციის საფრთხეს ქვეყანაში? კნებავთ იგივე თუნდაც პირდაპირი წესით შესყიდვის ესე ვთქვათ საშუალება. ანუ რას ნუ ამისათვის შესაბამისი ორგანოები არიან და უნდა მიხედონ ამას. ხა ეს პრობლემას დღეს არ წარმოადგენს პატარა მუნიციპალიტეტი ახალციხე და ყველაფერი იცის ასე ვთქვათ და ყველაფერს გებულობს. მაგრამ ის რომ თვითონ სოფელი როდესაც იღებს პასუხისგებლობას, რომ აგერ ჩვენ აყვავს მშენებელი და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, მე ეს უფრო მისასალმებელი მგონი. დიახ, ვიდრე დავუშვათ ტენდერზე დადებული პროექტი. ვიდრე ტენდერზე და ვიღაც სიტყვაზე ხაშურებმა გამოიმარჯვოს და ჩამოვიდეს აქ და თისლში რაღაც პროექტი განახორციელოს. რა თქმა უნდა, მე მგონი ჯობია რომ ისევ თისლელმა, გვერდით სოფლელმა ადამიანმა, რომელიცაც აქვს სამშენებლო გამოცდილება, აქვს ფირმა და აქვს შესაძლებლობა, შესაბამისი განახორციელოს ეს პროექტი. მოსახლეობაც უფრო უშუალო დამოკიდებულებაში იქნება ადამიანთან და თუ რაღაც არასწორი იქნება რა მის მიუღებელი მათთვის, ეტყვის პირდაპირ, ვიდრე კომუნიკაციის პრობლემაც ექნება უცხო ადამიანთან მოსახლეობას. დიახ და აი ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, როგორ ფიქრობთ თქვენ აი წელს, ანუ არ ვიცით უკვე მომავალ წელს და შემდგომ წლებში გაგრძელდება თუ არა ეს პროგრამა, თუმცა როგორ ფიქრობთ წელს ამ პროექტ მას შემდეგ რაც ეს პროექტები დასრულდება, შესრულდება, გაკეთდება და უკვე მიიღება ჩაბარებაც გაფორმდება, აი რამდენად იქნება უკვე სოფლებში გარკვეულწილად მაინც რაღაცა დონეზე სოფლის პრობლემები აღმოფხვრილი, აი რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? თუ მაინც კიდევ გამომდინარე იმ პრიორიტეტებიდან, რასაც მოსახლეობა ერჩევს, პრობლემებს რა გამორევს და ნუ პრობლემები არის ჯერ, მაგრამ ნუ იმედი ვიქონიოთ, რომ შემსუბუქდება ადამიანების პრობლემები და რაღაც საკითხები პრობლემები სამუდამოდ მოგვარდება. ბიუჯეტები და სკვერები კეთდება იქა. ნაკლებ სავარაუდოა, რომ რაღაც პრობლემებისგან ამოისუნთქოს სოფელმა. დიახ, კონსიდას გაუსაძლის პირობებში არის. დიახ, თუმცა როცა სწორედ ასეთ სოფლებში უმრავლესობა ასახელებს, რომ მაგალითად არ აქვთ საძოვრებამდე მისასვლელი გზა, ყანებამდე მისასვლელი გზა არ არის. დიახ, რომ ეძახიან ყველა სოფელს აქვს ეკამდე მისასვლელი გზა, ყოველთვის პრობლემა. გასაკუთრებით გზის გარკვეული მონაკვეთები ახალმე დახრამული, დიახ. რომელიც ზამთრის საწვავად ძირითადი წყაროა, ეკამდე მისასვლელი გზების პრობლემა ყოველთვის, მაგრამ დიახ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის სტუდიაში საუბრობდა ევროპული საქართველოს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე. ჩვენ სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით სოფლის პროგრამის ფარგლებში შერჩეული პრიორიტეტების შესახებ საუბრობდით. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა ბატონო გელა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გაგზავნებოდეთ, მადლობა თქვენ. ნახვამდის.